Sau că te sunt bombă. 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 Sau că te s
ასე ვთქვათ, უფრო სახალისო ფერფუძო უფრო ფაქტულის ეგიდით ეს გახლავთ საჯურისპირა ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე სოფლების სკოლებისათვის, ბავშვებისათვის, რომ მათ ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვრონ და მეტი ბავშვი იყოს ჩართული აქტიურად სპორტულ ღონისძიებებში. ხედავთ, რომ 8 სოფლის ბავშვების მობილიზება მოხდა და დაახლოებით 120 ბავშვი იყო ჩართული ამ ტურნირში. ძალიან დიდი პოპულარობა გამოიწვია და შესაბამისად ჩვენ ამას გავაგრძელებთ მომავალში სხვადასხვა რეგიონებშიც. ასე რომ მთავარი არის ჩვენი ბავშვები და ჩვენი ახალგაზრდა თაობა ხოროდე ჯანსაღი ცხოვრების წესით და ხელმისაწვდომი იყოს ყველა ის სპორტული სახეობა, რომელიც ქვეყანაში არსებობს პრიორიტეტულად. რა თქმა უნდა, აღნიშნული გონიძიება მნიშვნელოვანია. მაქსიმალურად დიდი ყურადღება ჭირდება ამ ადამიანებს, არამარტო სკაუტის მომზადებებში, არამედ სხვა მიმართულებებითაც. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს ამ კუთხით. იმედი მაქვს, რომ გაცილებით უფრო მეტი სიხშირით ჩატარდება ეს პროგრამა, რაცაც გვაღია საფეხბურთო სკოლების მიზანი იყო სწორედ სოციალური ფუნქცია უპირველეს ყოვლისა. ეს შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ განსაკუთრებით როდესაც საუკეთესო სოციალურის გარშემო ბავშვები მოკლებული არიან იმ სიამოვნებას, რასაც ფეხბურთის თამაში ჰქონდა. ყველას უყვარს ბურთი, ბავშვს უყვარს რომ დაარტყოს, ზოგს უყვარს რომ დაიჭიროს და ასე შემდეგ და მოხარულია, რომ ეს პროექტი სწორედ ამ სოციალური კუთხით სპორტის საშუალებით არის დღევანდელ დღეს აქ, სამინისტრო მამას ხელი შეუწყო. ეს არის მნიშვნელოვანი და მუდმივად ყოველ საჭირო არის ყურადღება ბავშვებისადმი და განსაკუთრებით სწორედ ამ სოფლებში. სპორტისა და ახალგაზრდა საქმეთა სამინისტრო მხარდაჭერით მიმართულების მიმართულების მნიშვნელოვანი პროექტია. ამის პარალელურად სპორტისა და ახალგაზრდა საშუალო სკოლას, რომელიც საჯურისპირა რეგიონში მდებარეობს, ფაქტობრივად ბიბლიოთეკისთვის გადაცემს ყველა ამ სკოლას, შვიდ სკოლას წიგნებს და სკოლის ბავშვებს ეკუთვნის ამ სკოლებია: ბერეთი, ნიკოზი, ხვითი, ბიზნისი, მეჯვრისხევი, წითელობალი და ხურვალეთი. შაშანი ანალოგიურ პროექტში ჩატარდა და ჩვენ ანალოგიურად სამ სკოლას დიცი, დვანი, ბერეთი სკოლის გადაცემს სკოლული ინვენტარი და შესაბამისად წიგნები ბიბლიოთეკებში. საერთოდ ფეხბურთი ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველგან მით უმეტეს ხა აქ აი ამ სოფლებში ნებისმიერი აქტიურობა ჩემი აზრით მნიშვნელოვანია. ხა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან კარგია რომ ეს ფეხბურთია, მაგრამ ნებისმიერი ყურადღება და ნებისმიერი გვერდში დგომა არის მნიშვნელოვანი. ძალიან დიდ მადლობას გიხდით მოლოცვისთვის. ძალიან გამიხარდა, გამარჯობა პირველ რიგში კაპიტანი ვაგუნდის. და ძალიან კარგი ტურნირი იყო, სიდობით ჩავატარეთ. პირველ ადგილზე ავიღეთ თასი მოხდეს. ძალიან კარგი. ამიტომ ძალიან